ამ შემთხვევაში ახლა რუსულ პროპაგანდის და საინფორმაციო ომის მანქანას რაღაცა ახალი არაფერი არ გამოუგონია დიდად, გამომდინარე იქედან, რომ ეს ტექნოლოგიები რაც გასულ არსებობს და ვითარდება და იხვეწება და შემდეგ ყველა რეჟიმი, რომელიც არის მოტივირებული, რომ ამაზე ააშენოს ნაწილობრივ თავის ძალაუფლება, იყენებს მას და გარკვეულწილად თავისი ასე ვთქვათ წვლილი შეაქვს ამ მეთოდების დახვეწაში და მით უმეტეს ახლა 21 საუკუნეში ციფრული ტექნოლოგიების ეპოქაში ამან უფრო გაცილებით ესეთი მასშტაბური და სახე მიიღო, ხო? ამ შემთხვევაში რუსული პროპაგანდის და საინფორმაციო ომის მანქანა მუშაობს ძველი გამოცდილი კლასიკური სქემებით, რაც გულისხმობს ანუ ენობრივ დონეზე ტერმინების და ცნებების ჩანაცვლება, აი თქვენ რაც ახსენეთ ეს კლასიკური მაგალითი არის, რომ ომი რაღაცნაირად რიტორიკისთვის, შიდა აუდიტორიისთვის წანგებიანი არის და ის ჩანაცვლა სპეცოპერაციით და აი ამაზე როდესაც მთელი თვეების და წლების განმავლობაში იქნება და არის გადაწყობილი სახელისუფლებო და კონტროლირებადი მედია ეს შემდეგ მუდმივად ბომბავს მოსახლეობის კურსს და ტვინს და შემდეგ ის თავის ადგილს იკავებს და შემდგომ ანუ ანალოგიურად საკუთარი ალტერნატიული რეალობის შექმნა და აი ამ დღეს წესრიგის რომ შენ დამპყრობელი კი არა ხარ, შენ ხარ განმათავისუფლებელი, შენ თავს კი არ ესხმი მეზობელ მშვიდობიან სახელმწიფოებს, არა იქ არის აგრესიული რეჟიმი და შენ თავს იცავ, ის კი არა რომ შენ გაქვს პრეტენზია ვთქვათ ძველი იმპერიის აღდგენის და სხვა ხალხების დამპყრობის, არა შენ ხარ სამიზნე მაგალითად დასავლეთის აგრესიის და მისი გაფართოების გნების და შენ უბრალოდ იძულებული ხარ თითქოს თავი დაიცვა, რომ აი თქვათ სხვა ქვეყნებში არიან ნაცისტური რეჟიმები, რომლებიც დანაშაულებს ჩადიან და შენ ამას მორალური რიტორიკით გუთავ, რომ შენ უნდა გაათავისუფლო ადამიანები ამ ტანჯვისგან, ხო? ანუ ესეთი განახლებული ასეთი მოაზროვნე ადამიანისთვის ეს ღიმილის მომგვრელი და ცხადზე-ცხადი სქემები არის მარტივი და ტრივიალური, მაგრამ როდესაც ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როცა ეს არის უზარმაზარი ქვეყანა, უკვე კონსოლიდირებული ავტორიტარული ტოტალიტარიზმის ზღვარზე მდგომი რეჟიმი, რომელიც აკონტროლებს მედიის აბსოლუტურ უმრავლესობას, არა მხოლოდ მედიის, არამედ მთელი სახელმწიფო და საზოგადოებრივი აპარატი არის ამ ერთი პარტიის და ჯგუფის ხელში, ის მერე წლების განმავლობაში, როდესაც ესე ამუშავებს ამ საინფორმაციო ომის მანქანას და ამ პროპაგანდას შიგნით და გარეთ, შიგნით განსაკუთრებით, როდესაც აუდიტორია მუდმივად მის ხელშია, შემდეგ აი ეს ძალაუნებურად ისეთ ადამიანებზე წახდენს გავლენას, რომლებიც თუ სხვა გარემოში აღმოჩნდებიან და ცოტა ხნით იცხოვრებენ ამ სხვა გარემოში და სხვა ტიპის ინფორმაციულ სივრცეში აღმოჩნდებიან, სრულიად ესეთი ნორმალური მშვიდობის მოყარე მოქალაქეებად შეიძლება იქცნენ. მაგრამ ესეთი რეჟიმის და პროპაგანდის მანქანის ქვეშ ცხოვრების პირობებში ისინი არიან ესეთი ლოიალური, რუხი, მხარდამჭერი მასა, აი ამ აგრესიული ტოტალიტარული რეჟიმი შეიძლება ითქვას და მაშინაც კი როცა საკუთარ თავზე შეიძლება იცნიონ ამ რეჟიმის სისასტიკე და დანაშაული, უბრალოდ არ რჩებათ რაღაცნაირი სივრცე და რაღაცა შეგრძნება იმისა, რომ აი ეს უსამართლობაა და ამიტომ არ უნდა გვიკვირდეს, როდესაც ხედავთ, რომ უბრალოდ უკეთეს კომფორტულ პირობების ილუზიით აქ გადმოდინებული რუსი მოქალაქეები სრულიად ესე დამუშავებული არიან ამ პროპაგანდით და ურჩევნიათ, რაც თავარია, უკვე ჩვევათ აქვს ჩამოყალიბებული, რომ აი რაც მათ გაუჯდა უკვე ზვარბილში და გონებაში ამ აწლევლების განმავლობაში რუსული სახელმწიფო პროპაგანდის და საინფორმაციო დეзинფორმაციული ომის მანქანის მუშაობის შედეგად, რომ ესე ხედავენ სამყაროს, რომ რუსეთი არის ყველა და ყველაფერი, ჭეშმარიტება, ყველაზე სამართლიანი სახელმწიფო, ის არის მუდმივად
სხვების აგრესიის მსხვერპლი და რადგან ის კარგია, ამიტომ სულთირბლო ყველას. და გასაგები არის, რომ საერთოდ არც გაუგიათ და არც მიიღებენ იმ რეალობას, რაც საქართველოს აქვს რუსეთის ამ პოლიტიკიდან გამომდინარე და არც ელემენტარული ეთიკა და მორალი არ ყოფნით, რომ იმ ქვეყანაში, სადაც მოდიან, რომელიც რუსეთის აგრესიის პერმანენტული მსხვერპლია, ბოლო 10 წლეულებს რო თავი დაუნებოთ საუკუნეების მანძილზე, რაღაცნაირად აი ამის კოლექტიურ გასხოსლებას ცნობდნენ. არა პირიქით, არც კი ერიდებათ, რომ ესე ღიად დააფიქსირონ თავიანთი წყალებში შეხედულება და მოსაზრება, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი ეს დამოუკიდებელი ქვეყნებია და ასე ვთქვათ, რუსეთი არაფერს ტვაში არ არის და ჩვენ ვართ თითქოს დამნაშავე მათ წინაშე, ხო? ანუ სრულიად ბუნებრივი და გასაგებია, რომ ამის ფონზე ისმის კითხვა, რომ რას აკეთებს ჩვენი ძვირფასი ხელისუფლება, როდესაც ესეთ მასობრივი შემოდინება ხდება მსგავსი განწყობების, შეხედულებების, შეიძლება ითქვას კოდის მქონე სხვა სახელმწიფოს მოქალაქეების, ეს სხვა სახელმწიფო არის ფაქტობრივად საომარ მდგომარეობაში ჩვენთან ბოლო 10 წლეულის დასწრებლების განმავლობაში და მისი მოქალაქეების ამხელა მასების კონცენტრაცია ხდება ჩვენს ტერიტორიაზე და ძალიან კარგად ვიცით, რას ნიშნავს რუსეთისათვის მისი მოქალაქეების სადღაც ესე ჯგუფად ყოფნა, რომ პირდაპირ კანონმდებლობაშიც უკვე შეტანილი აქვთ და ამისთვის ნიადაგი აქვს მომზადებული, რომ თუ კი რუსეთის მოქალაქეს რაიმე საფრთხე შეექმნება სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე, ამით ლეგიტიმაციას იქნიან, რომ მათი დაცვის საბაბით ყველანაირ ზონებზე წავიდნენ, ხო? გასაგები არის, რომ ფაქტობრივად შეფარული კოლონიზაცია ხდება დღეს საქართველოსი აი ამ გზით დემოგრაფიული ერთი მხრივ და ეკონომიკურიც, რადგან შესაბამისი ეკონომიკური ინტეგრაციაც ხდება ამ ადამიანების და ეს არ არის რაღაცა ეს ტურისტული სეზონი და ჩამოვიდა ფული და ხარჯა და წავიდა, ხო? ეს არის ესე მასობრივად გადმოგარგებული სანქციებისგან იზოლირებული რუსეთიდან, აი აქ ოაზისად მათ თავშესაფრად ქცეულ ქვეყანაში, რომ აქ მოეწყონ, აქ გამოიმუშაონ დამატებული შემოსავალი და რა თქმა უნდა ეს საქართველოსთვის კი არა, ეს ისევ რუსეთისთვის არის, ამდენადაც ისინი რუსეთის მოქალაქეები არიან და საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებში არ მიუღია მონაწილეობა, ამიტომ საბანკო გზითაც, ეკონომიკური გზითაც, ტრანსპორტის, იმპორტის, ექსპორტის მხრივაც სრულიად ესეთი გახსნილი და მიბნულია მასზე. თუ კი აქამდე პრობლემა იყო ბოლო 10 წლების განმავლობაში, რომ საგარეო ვაჭრობის და ეკონომიკის კუთხით რუსეთზე დამოკიდებული გახადეს ნაბიჯ ქვეყანა, ეხლა უკვე შიდა კოლონიზაციაც მიმდინარეობს ეკონომიკის.